იმერეთის რეგიონში, ქუთაისის, ზესტაფონის, სამტრედიის, ვანის, ბაღდათისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტებში აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო წამლობა მიმდინარეობს. სოფლებში, სადაც მწერის მოსაზიდი ფერომონები მოიზიდე და გაანადგურე სადგურებია დამონტაჟებული, წამლობა ცივი შესხურების მეთოდით მიმდინარეობს, რაც სესის განმარტებით ფერომონზე მოზიდულ მავნებელს სრულად ანადგურებს. ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო შტაბში აცხადებენ, რომ ცივი შესხურების პარალელურად თერმული ნისლით წამლობის შემდეგი ეტაპი იწყება, რომელიც მავნებლის მოზამთრე ფაზის დაწყებამდე გაგრძელდება. თუ კი ასე გაგრძელდება, ალბათ ფაროსანას აღარ გვეყოლება. Ну, дро დიდი უნდა ყოლა, აბა ამერიკას დღესაც ებჯუშო, ლაბარაგობენ, მაგრამ ჩვენ ალბათ მე მაგალითად ჩემ სახლში მოაჯერში ვთავ ხამის სამბოჭკას და კეზელზე აფრინდებიან და კლავ იმას არ უშვებს. ალბათ 1-5000 მაინც მეყოლეო, მეჭი თუ არა მოკლო. შენცირებული არის, თუმცა სამწუხაროდ ვერ ვიტყვი, რომ გადაშენდან რამე, მაგას ვერ ვატყობ ვერანაირად, თუმცა შემცირებული არის ის რაოდენობა, არ არის ყოველ შემთხვევისათვის, რაც იყო. დღეს ჰქონდა რამოდენიმე შეხვედრა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, ეს არის იმერეთის რეგიონი, ძირითადად ჩვენ დავეცკათ ტყიბულიდან, ბაღდათში ვიყავით, ვიყავით ქუთაისში, ჩვენ ნახეთ თუ როგორ იყო დაგიდებული ფერომონები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა ამ ეტაპისთვის ფერომონი იზიდავს უამრავ რაოდენობა მავნებელს, რომელთაც მერე ცივი შესხურები ჩვენ ვანადგურებთ.